იმედია და გაინტერესდა ფილმი და ამ ადგილამდეც მოაღწიეთ. მაშასე მესამე ნაწილი. პირველ და მეორე ნაწილში განვიხილე ამ აპარატის შექმნის საჭიროება, მისი პროექტირების და წარმოების ნიუანსები. Ამ ნაწილში განვიხილავ Thunderbolt-ის საბრძოლო კარიერას, თუ როგორ მოეწონათ მანქანამ ფრინავებს, რამდენად ეფექტური გამოდგა ბრძოლის ველზე, რომელი ქვეყნების შეერეგებაში მოხვდა და როგორ დაასრულა თავისი არსებობა. დავიწყოთ ევროპით. Principshi am aparatma tavisi kariera soret Evropis tavze bzolit daiqo, amitomats minda ar minda satsqisi tsertili mains Evropa. Moklet 1851 tsilis dasatsqishi, rodesats am aparatze mushaoba mimdinareobda, Amerikulma sarblobam gadatsvida ro misi safronto gamosta Britanetis sahaero zalebis meshuobit ganikhortsielebina. Omshia kveqanao, miwazvti produktso, reklamatsiebis meshuobit naklovanebebs aghmoukhrio. Მაგრამ მოგიხსენებათ ამ წლის ბოლოს თავადაც ყურებამდე ჩაერთო ამ სოფლიო ომში, შესაბამისად გამოსა თვითონ მოუწია. Როგორც წინა ნაწილში აღწერე, ბემოდელი გადაეცა 63 გამანადგურებელი ესკადრილის 56 ჯგუფს, რომელიც ლონგ-აილენდის აეროდრომზე ბაზირებდა, იქვე ფარმინგეილთან ახლოს. ამ მოდელს ბრძოლებში არ მიუღია მონაწილეობა, იმიტომ რომ პირველი ბემოდელი, ასე ვთქვათ, ძალიან ჭყინტი იყო და წვენი გაზდიოდა ყველა მხრიდან. დაჯგუფებას დაევალა ამ მანქანის დეფექტების გამორკვევა. წარმოვიდგინეთ, რომ ამ ათვისების პერიოდში ჯგუფმა 13 ფრინავი და 51 თვითფრინავი დაკარგა. ვერ ვიტყვი, რომ კარგად მიიღეს ფრინავებმა მანქანა, მაგრამ ერთი დიდი პლუსი აუცილებლად ჰქონდა აპარატს. ფრინავი მანქანაში საკმაოდ დაცული იყო, რის გამოც მიუხედავად ხშირი და საკმაოდ ძიმე ავარიებისა, მათი უმრავლესობა მაინც უნებელი გადარჩა. სხვა მანქანების შემთხვევაში, აი ვთქვათ P40 ან P39 რომ ავიღოთ, ანალოგიური კატასტროფებისას ფრინავი აუცილებლად დაიღუპებოდა. მაგრამ სტატისტიკა ამ მანქანაზე კარგს მაინც არ ამბობდა. მაგალითად, 1853 წლის განმავლობაში 958 ავარია დაფიქსირდა, რომლის დროსაც 380 მანქანა ისე დაილეწა, რომ აღდგენას არ ექვემდებარებოდა. ამის გამო კიდევ 145-მდე ფრინავი დაიღუპა და ეს მხოლოდ ავარიებისგან, არა საბრძოლო მდგომარეობაში. სხვა წლებში კიდევ უარესი შედეგები იყო. წარმოდგენითვის იგივე რომ საბჭოთა მანქანას მოსლოდა, დაუფიქრლოთ მოხსნიდნენ სერიული წარმოებიდან აპარატს, ხოლო თავარ კონსტრუქტორს სავარაუდოდ კარგ შემთხვევაში შარაშკაში გამოკეტავდნენ, თუ საერთოდ არ დახურდნენ როგორც ხალხის მტერს. იგივე გუტკოვის ისტორია, მან სცადა და აეროკობრის რუსული ანალოგი შექმნა, რომლის ერთადერთი ეგზემპლარიც გამოცდებისას დაიღუპა ფრინავთან ერთად, რის გამოც გუტკოვს ბიურო დაუკეტეს, როგორც გავიგეთ, ცოტაზე გადარჩა გასამართლებას როგორც ხალხის მტერი. Მაგრამ Thunderbolt საკმაოდ გამორჩეული და კარგი მონაცემები ჰქონდა იმ პერიოდის სხვა გამონადგურებლებთან შედარებით, რის გამოც სარდლობამ მასზე უარი არ თქვა. უბრალოდ გაანალიზეს მიზეზები, რის გამო ხდებოდა ავარიები, მაქსიმალურად აღმოფხვრეს ნაკლოვანებები, ისე რომ კონსტრუქციის სერიოზული გადაკეთება არ დასჭირებოდათ და დაწერეს მთელი რიგი შეზღუდვები ფრენისას, რისი გაკეთება არ შეიძლებოდა. შედეგად ავარიების რიცხვაც მკვეთრად მოიკლო. მოკლედ, 1852 წლის ბოლოსკენ ამ 56 ავიაგამანადგურებელი დაჯგუფებიდან ვინც ცოცხალი გადარჩა, გაამწესეს ბრიტანეთში გერმანელებთან საომრად. ეტყობა სარდლობამ მიფიქრა, სადაც ამ ბემოდელს ცოცხალი გადაურჩნენ, რომ აწი ამათ რაღა მოკლავსო. როდესაც გემზე დაიდვირთნენ და ოკეანის გაღმა წავიდნენ, ეგონათ, რომ თავის ნაჩვენებ ბემოდელებსაც დაშლილ მდგომარეობაში ჩაიტანდნენ ბრიტანეთში. მაგრამ იქ ჩასულებს უკვე ცემოდელი დახვდათ. რა თქმა უნდა, ამ დაჯგუფების გარდა კიდევ ბევრი გააგზავნეს ბრიტანეთში საომრად, თავად ადგილობრივებსაც გადასცეს ეს მანქანები, რომლებმაც ცნობისათვის მკვეთრად უარყოფითად შეაფასეს მანქანა. ნამეტანი დიდია ზომებშიო. ხვლიკივით ცხარდ ფოკევურს ამით რა უნდა უქნათო. თანაც ეს მანქანები გადასცეს იმ ესკადრილიებს, რომლებიც მანამდე სპიტფაიერზე დაფრინავდნენ. წარმოიდგინეთ და ეს დაახლოებით იგივენაირად აღიქვეს ფრინავებმა, როგორც თქვა დღეს ფორმულა 1-ის ფრინავი დასვა ჰამერის ჯიბზე და დაავალო იგივე, რასაც ფორმულას ბოლიდით აკეთებდა. ამის გამო მრავალმა ბრიტანელმა ფრინავმა კატეგორიული უარი განაცხადა Thunderbolt-ით ფრენაზე. წარმოიდგინეთ, გარდა იმისა, რომ მოუქნელი იყო ეს მანქანა, ამავე დროს ამერიკიდან უამრავი პრობლემა ჩამოყვა. აი მაგალითად ძრავი, ეს გიგანტური ზომების დეტალი. მუდმივად პრობლემას ქმნიდა. ხშირი იყო მომენტი, როდესაც მოულოდნელად ცეცხლი უჩნდებოდა. ერთადერთი რაც შეეხო ფრინავს ამ მომენტში, აპარატის დატოვება იყო. ანუ მანქანა იკარგებოდა. გარდა ამისა კიდევ აღმოჩნდა, რომ ანთების გამანაწილებიდან მოწოდებული დენი კარგად იზოლირებულ კაბელებში არ გადიოდა. გადაჰქონდა მასაზე, რის გამოც ხშირი იყო მთელი ელექტროსისტემის წყობრიდან გამოსვლა. კიდევ ცუდი იზოლაციის გამო სანთლები ეწვებოდა,
შედეგად როგორც ერში იტყვიან ხოლმე ძრავი, ეგრეთ წოდებული პერებოით იწყებდა მუშაობას. შედეგად კვეთრად იკლებდა სიმძლავრე. როგორია აბა? გაგანია ბრძოლაა და ამის გარდა კიდევ იყო პრობლემები რადიო აპარატურასთანაც. ხშირად გამოდიოდა მწყობრიდან მიმღებიც და გადამცემი. ის გამოს ბრძოლის კოორდინირებაც რთული იყო. წუწუნა ბრიტები და ამერიკოსები. ლამის 50 წლამდე რუსულ გამანადურებელ ავიაციას რადიო წამლად არ ჰქონდა. გადამცემი ესკადრილის მეთაურს ედგა და მიმღები კიდე ყოველ მეხუთე მანქანას. დაიწუნეს აქ, რადიო არ მუშაობდაო. ერთ საბჭოთა საჰაერო ძალებში გაეშვათ, მე რომ ნახავდი მაგ წუწუნს. მოკლედ, არ მოეწონათ ეს მანქანა სამხედრო ფრინველებს არანაირად. მიუხედავად იმისა, რომ ამ ხშირი ავარიების მიზესაც მიაკვლიეს. თურმე კონტეინერებიდან ამოფუთულ აპარატებს ნაჩქარება დაწობდნენ მრავალი ტექნიკური საკითხის დარღვევით. შედეგად მიიღეს ავარიები და მსხვერპლი. რეპუბლიკის ჩამოსრებულმა ინჟინერმა კი გამოასწორეს ბევრი რამე, მაგრამ დობის ფაქტორი საერთოდ აღარ იყო ამ მანქანის მიმართ. მიუხედავად ამისა, მაინც გაუშვა სტანდერბოლტით აღჭურვილი ესკადრილიები საფრანგეთის თავზე რეიდებში. თანაც უკვე ახალი მოდიფიკაცია D ჩამოვიდა ამერიკიდან. როგორც წინა სერიებში თქვი, ეს პროექტი თავიდანვე მაღლი ვიეშელონებისთვის ბომბდამშენების ესკორტად დაპროექტდა. თუ ბრძოლები მიმდინარეობდა დიდ სიმაღლეზე, მასთან ვერც ერთი ლუფტვაფეს აპარატი ახლოსაც ვერ მივიდოდა. აი, საშუალო და დაბალ სიმაღლეებზე კი მსუქანა ძროხა კატების გარემოცვაში. ერთი ის იყო, რომ ბრძოლი და გამოსვლა მარტივად შეეძლო, უბრალოდ პიკირებას იწყებდა. თან საკმაოდ დიდი, 800 მეტი კილომეტრის სიჩქარით. ასე ჩქარა მიმავალზე ვერც ერთი მტრის გამანადგურებელი ვერ ეწეოდა. პლუს პიკიდან გამოსვლაც არ უჭირდა. ამავე დროს კასრსაც ყველა იმ დროინდელ გამანადგურებელზე სწრაფად აკეთებდა. ვინმეს თუ მოიგდებდა სამიზნეში, მისი 8 მსხვილი კალიბრის ტყვიამქვევი პრაქტიკულად მდგომი და მეტოქეს. თანაც ეს აპარატები, რაც არ უნდა ვთქვათ, საკმაოდ საიმედოები და სიცოცხლის უნარიანები იყვნენ. თუნდაც ერთი მფრინავის ისტორიას მოგიყვებით ამის დასადასტურებლად. 1953 წლის 23 ივნისი იყო. ერთ-ერთი რეიდის დროს ფრინავმა რობერტ ჯონსონმა მოახერხა და ფოკე-ვულფი ჩამოაგდო, მაგრამ თავადაც დაზიანდა ბრძოლის დროს. დიდი არაფერი დაზიანება არ იყო, ამიტომაც წყობს მიუყვებოდა ჩვეულებრივად. უცებ აღმოაჩინა, რომ მისკენ ფოკე-ვულფი მოდიოდა შეტევით. სიმაღლის დაკარგვა არ უნდა და ამიტომ რადიოთი მოითხოვა დახმარება. მაგრამ რატომღაც არავინ არ გამოეპასუხა. ეთქობა გაუფჭდა. ამ დროს ფოკე-ვულფმა ცეცხლი გახსნა 20 მმ-იანი ქვემეხიდან. ჯერმა დაუზიანა ძრავი, ჰიდროსისტემა და ფონარი. ეს უკანასკნელი გაიჭედა და აღარ იხსნებოდა. ამ დროს დაზიანებული ჰიდროსისტემის სითხე ფანტანივით იფქროდა კაბინის შიგნით. გარდა იმისა, რომ ფონარზე სამიზნე აპარატურას თხუპნიდა, ასევე რეაქციაში შევიდა სასუნთქი შლანგიდან გამოჟონული ჟანგბადთან და კაბინაში ცეცხლი გაჩნდა. როგორია? კაბინა არ იღება, შენ კიდევ თან ცეცხლი გიკიდია, თან ეს სითხეები გესხმება და ლამის ბრმავდები კიდეც. დიდი ჯახირით ფონარი გატეხა ერთ ადგილზე და სადაი გამძვრალიყო, მაგრამ ხრელი იმხელა არ იყო, რომ პარაშუტიანად გატეულიყო. ამასობაში მისი მანქანა მართალია ნელა, მაგრამ მაინც მიწისკენ მიემართებოდა, თან დაზიანებული ძრავის გამო სასტიკად ძაგძაგებდა. მიხვდა, რომ აპარატის დატოვების არანაირი შანსი არ ჰქონდა. თან აღმოაჩინა, რომ მიუხედავად დაზიანებებისა, მანქანა მაინც ემორჩილება და მართვადია. პლუს როგორც კი ძრავის ბრუნი შეამცირა, ძაგძაგით შეწყდა. დაბალ სიმაღლეზე საკმაოდ წყნარადაც მიდიოდა. იმედი ჩაესახა, რომ იქნებ ლამანში გადავიფრინო და აეროდრომამდე მივაღწიო. ცოტა დამშვიდა კიდეც. მიეხედა, მოიხედა და უკანა მხარეს ფოკეს ყვითელი ცხვირი დალანდა. ის გერმანელი იყო, ცეცხლი რო გაუხსნა. უკან მისდევდა ჩათლახი. ცოტა ხანში გვერდზე დაუდგა და ათვალიერებდა გერმანელი დაზიანებულ მანქანას, თან ცოტა არ იყოს გაკვირვებულიც. ფრინავის სახეზე მორბენალისტი ქონი დარბოდა. ასეთი დაზიანებული მანქანა როგორ არ ვარდებაო? მაგრამ რაღაც მომენტში გადაწყვიტა, რომ აღფრთოვანების და გაკვირების დრო არ არისო, ამიტომაც საბრძოლო შემოტრიალება განახორციელა და კუჩი დააარსა ჯონსონს. ესეც მიხვდა, არაელოდებოდა სულ ცოტა ხანში. დაზიანებული მანქანის მანევრირებაზე ფიქრი ზედმეტი იყო, პლუს ისედაც დაბალ ეშელონებში ფოკეს რას უზავდა. ამიტომაც სავარძელი რაც შეიძლება დაბლა დაწია, რომ ჯავშან საზურგეს ამოფარებოდა მაქსიმალურად. მოასრო კიდეც. უკვინდა ფოკემ 7-92-იანიდან ზალპი მისცა. გაუმართლა. ეტყობა იმას, ქვემეხის ამუნიცია გაუთავდა. ამ კალიბრისგან კიდე საზურგე ძალიან კარგად იცავდა. ცოტა არ იყოს გაბრაზა კიდეს და პასუხის გარეშე როგორ დავტოვო, იფიქრა. ათამაშა მანქანა მარჯვნივ, მარცხნივ, რომ სამიზნეა ერიან მტრისთვის. თან დანელდა ისე, რომ ფოკეს წინ გასვლა მოუწია.
მაგრამ დაზიანებული ძრავიდან ზეთი შუბლა მინას ისეთ ხუპინდა რომ წინ პრაქტიკულად არაფერი არ ჩანდა. ზალპი კი მისცა, მაგრამ ტყუილად. ფოკემ ისევ საბრძოლო შემოტრიალება განახორციელა და კიდევ კუჩი მოექცა რობერტს. შემდეგი ზალპი. ვაჰ! დაეწია ამ დაწყევლილ რაღაცას გერმანელი და ისევ ათვალიერებს. რატო არ ვარდება? უკვე პრესტიჟის საკითხია ალბათ იფიქრა და მესამედ დააჯდა კუბზე. კიდევ ზალპი. გერმანელს ამუნიცია გაუთავდა. ისევ დაეწია გაკვირვებული. გვერდზე მიყვებოდა რობერტს და როიტყვიან გაკვირვებისგან ყბა ჰქონდა ჩამოკიდებული. ბოლოს იფიქრა სახლამდე მიუღწევი მაინც არაო და თავად გაბრუნდა სახლისკენ. როგორც კი გერმანელი გაბრუნდა, სადღაც 200 მეტრით მაღლა ავიდა რობერტი და აეროდრომისკენ აიღო კურსი. ამ ყველაფრის პარალელურად მაინც ცდილობდა რომ ვინმეს რადიოთი დაკავშირებოდა. ახლაც როგორც კი სიმაღლე აიღო, ისევ სცადა კავშირზე გასვლა. გასაკვირი ის იყო რომ ამჯერად უპასუხეს. ბრიტანულმა სადისპეტჩერმა რომ იქვე სანაპიროს ამყოფ სარეზერვო ზოლზე გადაამისამართა. როდესაც ზოლს მიუახლოვდა, ფთის მექანიზაცია და შასი გამოუშვა. გასაოცარი იყო რომ შასი გაიხსნა და თან არც ბორბლები არ ჰქონდა დაზიანებული. აი მექანიზაცია კი მოკლედ დაფრინდა როგორც შეძლო, მაგრამ სამუხრუჭე სისტემაც არ მუშაობდა. ამიტომაც საკმაოდ დიდი სიჩქარით მიდიოდა ზოლის ბოლოსკენ გაჩერებული თვითმფრინავებისკენ. მაგრამ ახაც გაუმართლა. ისე გაჩერდა რომ სხვა არავინ არ დაუზიანებია. მანქანა აღდგენას არ ექვემდებარებოდა. ამიტომაც მარაგ ნაწილებზე წავიდა. თავად რობერტს ერთმა ტყვიამ ცხვირი დაუზიანა და ხელებზე ჰქონდა მრავლობითი წვრილი ჭრილობები 20 მმ-იანი ჯურობის ნამსხვრევებისგან. ორი ჭრილობა ჰქონდა 7-12 ტყვიისგან ფეხებში. როდესაც თვითმფრინავი დაათვალიერეს, 21 მარტო 20 მმ-იანი კალიბრის ხვრელი უპოვეს. გარდა ამისა კიდევ 100-ზე მეტი 7-12-იანი კალიბრის მოხვედრა ჰქონდა. საბოლოოდ ისიც გაარკვიეს რობერტს ვინ დაესხა თავს. ეგ გერმანელი ასი ეგონ მაიერი იყო, რომელსაც 102 გამარჯვება ჰქონდა. ეს ფაქტი მეტყველებდა იმაზე, რომ მანქანას უბრალოდ წესიერად დათვისება უნდოდა. მსგავს შეტევას ვერც ერთი იმ დროის გამანადგურებელი ვერ გაუძლებდა. იგივე სპიტფაიერი არათუ ანალოგიური ინკვიზიტორული წესიწამებაც ვერ გაუძლებდა. პირველივე 20 მმ-იან ჯერზე ჩამოვარდებოდა და ფრინავით როგორც წესი დაიღუპებოდა. მაგრამ ამავე დროს სტანდებოდ სერიოზული კონკურენტი გამოუჩნდა P-51D მოდელის სახით, რომელიც ხათაშორის მრავალი პარამეტრი ჯობდა. პლუს გაცილებით ეკონომიური იყო საწვავის ხარჯის ხრივ, ვიდრე ჩვენი ქვევრი. მის გამოც დამატებითი საწვავის აუზის გარეშეც კი უფრო შორი მანძილების დაფარვა შეეძლო. პლუს ფრინავებში უფრო მეტი სიმპათიებიც მოიპოვა. ამიტომაც სარლობამ გადაწყვიტა, რომ 44 წლიდან მხოლოდ P-51 გაეშვა შორეულ რეიდებში. მაგრამ უსაქმოდ არ ჩვენი პერსონაჟი დაუტოვებიათ, ის მოიერიშეთ ჩამოალაბორანტეს. რა თქმა უნდა, იკითხოთ ახლა, რატომ მიიღეს ასეთი უმსგავსო გადაწყვეტილება ამ სარლობაში, რომ მაღლივი გამანადგურებელი მოიერიშეთ გამოიყენესო. მაგრამ საქმე იმაშია, რომ რუსეს თუ ილ-2 ყავდა, გერმანელებს კიდევ შტუკა, ამერიკის ავიაციას მეორე მსოფლიო ომის დროს ასეთი სპეციალობით მოიერიშე მანქანა არ ყავდა. ამიტომაც შიგადაში ამ საქმეს ავალებდნენ ყველა გამანადგურებელს. არა მარტო ტანდერბოლტს, ლაითნინგებიც და მუსტანგებიც არაერთხელ იქნენ გამწესებული ასეთი საქმისთვის. პლუს სარლობამ ახალი სტრატეგია შეიმუშავა, რომლის მიხედვითაც თუ ნაწილი გამანადგურებლებისა ესკორტად მიყვებოდა ბომბდამშენებს, მეორე ნაწილს იერიში მიჰქონდა წინასწარ მიწიზე და სამიზნეებზე, იმავე ზონებში. მაგალითად აეროდრომებზე ნადირობდნენ განსაკუთრებით, ისე რომ გერმანელებისთვის აფრენის საშუალება არ მიეცათ. შედეგად 43 წლის ბოლოდან უკვე მთელი ჩრდილოეთ ევროპის თავზე საჰაერო ბატონობა ჰქონდა მოკავშირე ავიაციას. თანაც იგივე მსუბუქად დაჯაშნული ლაითნინგების და მუსტანგებისგან განსხვავებით, ტანდერბოლდები საკმაოდ დაცულები იყვნენ. ბომბებსაც გაცილებით უკეთ და მეც ეზიდებოდნენ. ასევე დაუყენებს უმართავი რაკეტის სისტემებიც, რითაც უკვე ტანკებზეც დააწყებინეს ნადირობა. ალბათ გახსოვთ რიგითი რაიანის გადარჩენიდან ის მომენტი, როდესაც ტომ ჰენქსის პერსონაჟი პისტოლეტიდან გერმანულ ტაიგერს ესვრის და ამ დროს მას თვითფრინავი ააფეთქებს. კადრში გაიფრინა მუსტანგმა, მაგრამ სინამდვილეში ასეთ ოპერაციებში და ანალოგიური შეღებით ძირითადად სწორედ P-47 დაფრინავდა. არა, რა თქმა უნდა, თუ თქვათ IL-2 ან შტუკა საბორტე ქვემეხებით, რომელთა კალიბრი 27 მმ იყო, ებრძოდა ტანკებს, თავისი ტყვიამ ქვევები ტანდერბოლტს მათ წინააღმდეგ არაფერი არ შეეძლო. მაგრამ სრულიად საკმარისი იყო ამ ტყვიამ ქვევების ზალპი ყველა ტიპის ავტომობილის თუ ცხენებშემული საზედრის და მატარებლების წინააღმდეგ, რო აღარ ეფერი თქვათ მოწინააღმდეგი ცოცხალ ძალაზე. შედეგად სწორედ მათი მეშვეობით მოახერხეს და დესანტის დღეს სრულიად მოუსპეს გერმანულ ჯარს მომარაგება.
მანამდე თუ მხოლოდ ბომბდამშენები დაფრინავდნენ და უძრავ ობიექტებს ბომბავდნენ თანდერბოლტის საქმეში ჩართვის შემდეგ, უკვე საავტომობილო გზების და რკინიგზის გაკონტროლებას დაიწყეს. მანამდე გულდამშვიდებულად მოსიარულე გერმანულ კოლონებს აშკარად ჩავიდრე დაადგათ. გზაზე მიმავალ მანქანას რა მომენტში დაესხმებოდნენ თავს ციდან არავინ არ იცოდა. Სწორედ თანდერბოლტების დამსახურება იყო დიდი წილით, რომ დესანტის დღეს მხოლოდ ორმა ფოკემ გადაიფრინა მცელავი ფრენით სანაპიროს თავზე. Germanul aviaciei practiculat aranaili monatsileoba armiuria desantis gadmusmis shekavebashi. Am da tsina dgheebs chatarebuli reidebisas P-57-ma da britanulma Typhoon-ma 26 bombdamsheni da gamanadgurebeli mouspes germanelebs aerodromzeve. Tanats rogorc ki platsarmi aires mokavshireebma mashinve gachda ukve materikze akhali asapreni zolebi, sadats chveni Thunderbolt-ebi ganatavses. Garda imisa ro patrulirobats daiqves da tsalkeul mitizze da obyektebs dazdevnen jer mteli saprangetis da ცოტა მოგვიანებით გერმანიის ტერიტორიაზე ამავე დროს მოკავშირეთა ფეხოსანი არმიის ხარდაჭერასაც ახორციელებდნენ. არ ვისურვებ იმ გერმანელი ჯარისკაცების ადგილზე ყოფნა, რომელიც ამ ტყვიამრქვევების ცეცხლის ზონაში მოხვდებოდა. ამავე დროს პარალელურად ევროპისა ფირმა რეპუბლიკის პროდუქცია გაიგზავნა წყნარი ოკეანის საომარი მოქმედებების ზონაშიც. აქაც ანალოგიურ პრობლემებთან მოუწიათ გამკლავება არმიის ფრინავებს მექანიკოსებს. თუკი ევროპის თავზე პრობლემური იყო მისი ფრენის სიშორე, აქ გაცილებით დიდი მანძილები იყო დასაფარი ოკეანის თავზე, რის გამო Thunderbolt-ი შორს მიმავალ რეიდებში პრაქტიკულად არ გამოადგათ. თან ეს ჯერ კიდევ იმ მომენტზეა საუბარი, როდესაც ქარხნული წარმოების ჩამოსაკიდი ავზე არ არსებობდა. სანამ ფირმა რეპუბლიკმა მოახერხა და ავზე იზრუნა, აქ ორმა ინჟინერმა თავად გააკეთეს ის, რომელიც ავსტრალიელებმა დაამზადეს. ამით მანქანის ფრენის ხანგრძლივობა პრაქტიკულად გააორმაგეს. როდესაც ეს P-57-ები ავსტრალიაში ჩაფრიდნენ, აქაც გააოცეს ხალხი თავისი გარეგნობით და ზომებით. პირველი ნახვისას ერთი სახალისო ამბავიც მოხდა. დაფრენის შემდეგ, როდესაც ფრინავმა გამორთო ძრავი და გადმოვიდა კაბინიდან, დაბლადახვედრილი მექანიკოსი ერთხანს უყურებდა მანქანას გაკვირვებული, მერე მოუბრუნდა ფრინავს და ეკითხება: ისა და ეკიპაჟის დანარჩენი წევრები რატო არ გადმოდიან? საცოდომო ვერაფერი წარმოიდგინა, რომ ამხელა მანქანაში მარტო ერთი ფრინავი იჯდა. აღსანიშნავია, რომ წყნარი ოკეანის ბრძოლის არენაზე გაცილებით უფრო წარმატებული იყო Thunderbolt-ი ვიდრე ევროპის თავზე. თუმცა ამას თავისი მიზეზები აქვს. ომის დასაწყისში ამერიკის საზღვაო ავიაცია საკმაოდ ჩამორჩენილი იყო. არც ამ რეგიონში მყოფ ბრიტანელებს ყავდათ ამ პერიოდისათვის თანამედროვედ მიჩნეული ავიატექნიკა. შესაბამისად, იაპონელების ავიაცია მოწინავე იყო ყველა გაგებით. ამ დროს კი არენაზე გამოჩნდა დიდი, გამძლე, ძლავრი შეერეგების მქონე მანქანა, რომელსაც გაცილებით მეტი სიჩქარე აქვს ვიდრე ნებისმიერ იაპონურ მანქანას. ამავე დროს, თუ გახსოვთ ზეროს ფილმებიდან, იაპონელები მაქსიმალურად მცირე სიმტკიცის მარაგს იღებდნენ კონსტრუქციაზე, იმისთვის, რომ კონსტრუქციის სიმსუბუქით სუსტი ძრავების პრობლემა დაეძლიათ. რის გამოც იაპონურ მანქანას პიკირებას ამ პრობლემა ჰქონდათ. Ну, ყველას თუ არა ზეროს მაინც. P-57-ს კიდე ანალოგიური არაფერი ჭირდა. პიკირებისას სიჩქარესაც დიცანვითარებდა, პლუს დაჯავშნულიც იყო. ამავე დროს მაღლივიც. ერთ-ერთი დაჯგუფება, რომელსაც ეს აპარატი გადაეცა, იყო 358 გამანადგურებელი ჯგუფი, რომლის მეთაურიც ვიცეპოლკოვნიკი ნილ კერბი გახლდათ. მან ყველანაირი წუწუნის და ეს რამხელა სასურს სადგისხავდნენ შვილოს ძახილის გარეშე შეისწავლა მანქანა. დახვეწა მასზე ფრენის ტაქტიკა და შეუდგა საქმეს. შედეგად 1943 წლის 11 ოქტომბერს თავით გამოიჩინა პაპუა ახალი გვინეის თავზე. კერძოდ კუნძულ ვევაკთან დაახლოებით 8 კილომეტრის სიმაღლეზე მიფრინავდა, როდესაც დაბლა შენიშნა 12-ოდე ბომბდამშენი და 36-მდე საესკორტო გამანადგურებელი კი 61 ტონი. კერბი პიკირებით დაეშვა ამ ჯგუფისკენ და სანამ ჩაუფრენდა, სამი გამანადგურებელი ჩამოგდება მოახერხა. მისმა მიმყოლებმაც ივაშკაცეს და თითო-თითო ჩამოაგდეს. შემდეგ დაიწყო ხელჩართული ბრძოლა. კერბის 2 ტონი აეკიდა კუძზე, მაგრამ მისი მანქანის შესაძლებლობები ზედმეტად ჯობდა საცოდავ ტონის. ის რომ მოახერხა და აიღო სიმაღლე თან ისე, რომ იაპონელები უკან ჩამოიტოვა. დაახლოებით 6 კილომეტრის სიმაღლიდან ისევ განახორციელა პიკირება მიმავალ წყობრზე, რომლის დროსაც კიდევ 2 ტონი ჩამოაგდო. მაგრამ ამ მეორე შეტევის დროს მის აპარატზე ფოტოქვემეხში ლენტა გათავდა, ასე რომ მარტო ერთი დაუფიქსირეს როგორც ჩამოგდებული. ეს პრაქტიკულად რეკორდი იყო. ერთ საბრძოლო გაფრენაში ამდენი არც ერთ სხვა ფრინავს არ ჰქონდა ჩამოგდებული ამერიკის საჰაერო ძალების მასშტაბით. მაშინვე წარადგინეს ჯილდოზე და ცოტა ხანში თავად გენერალმა მაკარტურმა ჩამოკიდა კიდეც მედალი კერბის. მაგრამ სამწუხაროდ 45 წლის 5 მარტს კერბი დაიღუპა ტრაგიკულად. მან შეცდომა დაუშვა.
დაარღვია 57 ფრენის თავარი წესი. არ შევიდეს მანერულ ბრძოლაში იაპონურ ავიაციასთან. არ უნდა დავივიწოთ, რომ დაბალ სიმაღლეებზე და დაბალ სიჩქარეზე ფრენის დროს თან იაპონური გამანადგურებლების, კერძოდ ნაკაჯიმა კი 43 ანუ ჰაიაბუსას წინააღმდეგ თანდერბოლდი ისევე იყო როგორც ბუღა ტყის კატებს შორის. იმ მომენტისთვის 400 კილომეტრამდე სიჩქარის დიაპაზონში სოფლიოს არც ერთი გამანადგურებელი არ იყო ასეთი მანევრული როგორც ეს ჰაიაბუსა. კირბის სავარაუდოდ ცოტა თავში აუვარდა წარმატებები. ხო და სადა მანევრულ ბრძოლაში ჩამოვიდა იაპონელი. ის კიდევ დაუსხლდა და იქეთ მოექცა კუჩი თავის მიმყოლებთან ერთად. ზალპი შემდეგ დადაბლები ჯუნგლებისკენ დაეშვა კერბის მანქანა. მისმა მიმყოლებმა კი იძიეს შური და სამივე ჰაიაბუსაც მიაყოლეს, მაგრამ სულ 22 დადასტურებული საჰაერო გამარჯვება ჰქონდა კერბის. ყველაზე დიდი კამპანია, რაშიც მონაწილეობა მიიღო თანდერბოლდმა, იყო 1854 წლის მარიანის კუნძულებისათვის ბრძოლა. ამ კუნძულებამდე ჰავაის არქიპელაგიდან თავისით ვერანაირად ვერ ჩაფრინდებოდა ეს აპარატი. საჭირო იყო რამე ტრანსპორტირება. თუკი დაშლიდნენ და მერე ადგილზე ააწყობდნენ, თეორიკ ტექნიკურ პრობლემებს წარმოშობდნენ და დროსაც დაკარგავდნენ. ამიტომაც სადლობა მოიფიქრა მათი ავიამზიდებით ტრანსპორტირება. თავად P-57-ები არ იყო დაპროექტებული როგორც საგემბანო მანქანა, რის გამოც თავისით გემბაზე ვერ დაფრინდებოდნენ. ამიტომაც ჰავაის კუნძულზე პირსთან ახლოს მყოფ აეროდრომზე გადაიყვანეს ყველა, სადაც პირდაპირ ორ საესკორტო ავიამზიდზე მანილა ბეიზე და ნატომო ბეიზე დატვირთეს. ეს ხომალდები დიდები არ იყვნენ ზომით, მაგრამ ორივეზე ერთად სამი ესკადრილიის ჩაჩურთვა მაინც მოახერხეს. გეგმის მიხედვით ადგილზე ჩასული ავიამზიდის გემბანი და პირდაპირ კუნძულთან აფრინდებოდნენ, ბრძოლაში მიიღებდნენ მონაწილეობას და წინასა ფეხოსების მიერ დაკავებულ მტრის აეროდრომებზე ან ახლად გაკეთებულ დროებით ასაფრენ ზოლებზე დაფრინდებოდნენ. გადაწყდა, რომ კუნძულ საიპენზეც გამოეყენებინათ ჩვენი პერსონაჟი. არ მოუყვები ამ კუნძულის აღების პერიპეტიებს, ზედმეტად შორს წაიყვანს თემას. მაგრამ ვიტყვი, რომ ერთ-ერთი ყველაზე სისხლისღვრელი ბრძოლა სწორედ ამ კუნძულზე გაიმართა. იაპონელები ფანატიკურად იბრძოდნენ ყოველი მეტრი მიწისთვის. აეროდრომი რომ აიღეს, ამერიკელებს იქაურობა პრაქტიკულად იავარქმნილი დახვდათ. წარმოიდგინეთ სიტუაცია. სულ რაღაც რამდენიმე ასეულ მეტრში ასაფრენი ზოლიდან იაპონელების პოზიციებია, რომლებიდანაც გამუდმებით მიმდინარეობს სროლა და შეტევები ობიექტის დაბრუნების მიზნით. ამ დროს ამერიკული საინჟინრო ბატალიონი მუშაობს, რომ აეროდრომის ინფრასტრუქტურა აღადგინოს და მიიღოს ავიამზიდიდან აფრენილი თანდერბოლტები, რომლებიც უკან ავიამზიდებზე ვეღარანაირად ვერ დაფრინდებოდნენ. ამერიკელმა საზღვაო ქვეითებმა შეუძლებელი შეძლეს და ინდონეზე გადაწიეს იაპონური თავდაცვითი ზოლი, რომ აეროდრომი დაცული და უსაფრთხო ტერიტორია გახდა. ამ ბრძოლებში იაპონელებმა 450 თვითმფრინავი დაკარგეს. ეს იმ დონეზე დიდი ზარალი იყო, რომ იაპონიის ჩქარი მარცხის ერთ-ერთი კატალიზატორიც კი გახდა. როდესაც P-57-ის ფრინავები აეროდრომზე ფრინდებოდნენ, ზოლიდან რამდენიმე კილომეტრში კიდევ ბრძოლები მიმდინარეობდა. სწორედ ამ საიპენზე იქნა გამოყენებული პირველად ნაპალმი. თანდერბოლტები ყიდნენ მას საცოდავი იაპონელების თავზე. ჩვენში დარჩეს და საკმაოდ საეზღარი იარაღია. აი, ჩემი აზრით ძალიან კარგი იქნება, რომ აკრძალეს საერთაშორისო კონვენცია. მეორე მსოფლიო ომის ამერიკულ ტექნიკაზე საუბრობდა, ძიესოს ვარ ახსენოთ. რეპუბლიკის პროდუქცია ლენდლიზის პროგრამით 1954 წელს სოსელოსაც მიაწოდეს. არა, აეროკობრასავე დიდი პარტიები არ მიუწვდიათ, სულ 196 წელი ჩაიტანეს საბჭოეთში. საიდანაც ერთი ერთეული ცნობისათვის ამერიკელი სენატორების პირადი შემოწირულობით ნაყიდი მანქანა იყო კონკრეტულად საბჭოთა კავშირისთვის. აქ ჩამოიტანეს P-57D-10RI მოდიფიკაცია. რა თქმა უნდა, როგორც სხვა დანარჩენი ამერიკული მანქანები, ესეც საფრენოსნო ინსტიტუტს ჩააბარეს გამოსასწრებლად. ცდიდა მას ერთ-ერთი საუკეთესო საბჭოთა ფრინავ გამომცდელი მარკ ლაზარევიჩ გალაი, რომელსაც საერთოდ არ მოეწონა ეს მანქანა. მან დაახლოებით ასეთი კომენტარი დაწერა თანდერბოლტზე. ფრენის პირველივე წუთებიდან მივხვდი, რომ ეს გამანადგურებელი არ არის. რაზე ალაპარაკი, საკმაოდ კომფორტაბელური კაბინა აქვს, ყველანაირად მოხერხებული და მორგებული ფრენავის კომფორტზე. ფრენაში საკმაოდ მდგრადია, მაგრამ არ არის გამანადგურებელი. ზედმეტად მოუქნელი და არა მანევრულია. აპარატის დიდი წონის გამო ძალიან ძნელია მისი აჩქარება. საკმაოდ არადამაკმაყოფილებელია მისი ჰორიზონტალურ და კიდევ უფრო უარესი ვერტიკალურ სიბრტყეებში მანევრულობა. მსგავსი მანქანა გამოდგება მხოლოდ A წერტილიდან B წერტილში კომფორტულად მოსახვედრად, რომლის დროსაც ზედმეტ მანერებსაც არ მოახდენთ. პრაქტიკულად დამარხა მარკ ლაზარევიჩმა ეს მანქანა.
საავიაციო მრეწველობის სამინისტროში კი ადგნენ და უკანასკნელ 9 ღრამამდე დაშალეს აპარატი. შეისწავლეთ ძირის ძირობამდე. Როგორც ტექნოლოგიური მოდელი საკმაოდ მოეწონათ. Დიდი ყურადღება მიიპყრო მანქანის ტურბო კომპრესორმა და მისმა განლაგებამაც. Ამ წამების შედეგად სამინისტრომ რუსულ ენაზე დაწერა აპარატის ტექნიკური აღწერილობა. Ინჟინერმა კი ხარისხის და დეტალების დამზადების სიზუსტიდან გამომდინარე დაწერეს დასკვნა თუ რამდენად ჩამორჩებოდა საბჭოთა მრეწველობა ამერიკულ ტექნოლოგიებში. Მოკლედ რომ ვთქვათ, ფრინავებს კი არ მოეწონათ, მაგრამ ინჟინერებს როგორც საინჟინრო ნაკეთობა ძალიან მოეწონათ. Აი სარდლობა კი ცოტა არ იყოს უხერხულ სიტუაციაში აღმოჩნდა. Სად გაემწესებინათ ეს მანქანა? Როგორც არაერთხელ ვთქვი, საბჭოთა ფრონტზე სულ 6000 მეტრი სიმაღლის დიაპაზონში მიმდინარეობდა საბრძოლო მოქმედებები. Ასე ვთქვათ, მაღლივი და სტრატეგიული ავიაცია საბჭოთს არ ყავდა. Არა, ვიტყუები. Კი ყავდა პერვას სახით, მაგრამ ეპიზოდურ როლს თუ არ ჩათვლით, მეორე მსოფლიო ომში პრაქტიკულად არ გამოუყენებია საბჭოთს მასობრივად ეს მანქანა. Агарც ამერიკული B-17-ები მოდიოდნენ და იტვირთებოდნენ რუსეთში, როგორც ეს ომის დასაწყისში ხდებოდა. Ანუ აქ საჭიროება შორსფრენ და მაღლი მანქანებზე პრაქტიკულად არ იყო. საშუალო სიმაღლეებზე საომრად კიდე ეგ არ გამოდგებოდა. ამ სიმაღლეებზე ყველა გერმანულ და საბჭოურ მანქანა ჩამოუვარდებოდა მანევრულობით. Პრაქტიკულად ფინავი სამიზნე იქნებოდა. ამ მანქანას დაახლოებით იგივე ბედი ეწია რუსეთში, რაც მანამდე საბჭოურ MiG-3-ს. მოგეხსენებათ, ეგ იყო მაღლივი გამანადგურებელი. Რომელიც დიდ სიმაღლეებზე გადასარევი მებრძოლი იყო, მაგრამ იმის გამო რომ გერმანელები საშუალო სიმაღლეებზე ირჯებოდნენ, ეგ მანქანა როლის გარეშე დარჩა. Არის აზრი რომ რეპუბლიკმა სადა აეროდინამიური მახასიათებლების გამოსწორება მანქანისთვის, აი კონკრეტულად საბჭოთა საბრძოლო მოქმედებების თეატრზე გათვლით. მაგრამ ფაქტია რომ აქ რაც ჩამოვიდა, მათ ახალი არ დამატებია. მოიერიშეთ გამოყენებაზე თუ არი ითქვა. აქ ადგილობრივი მაფია იყო IL-2-ის სახით. რომელსაც ვერ ჯავშნის ისკით და ვერც კიდე მანევრულობით საჭირო სიმაღლეზე ვერ ჯობნიდა. საბოლოოდ თლად თავი რო არ მოგვეჭრასო და ნაჩოქარცხენს კიდე კბილი არ გაესინჯებაო, ადგენდა ეს მანქანები შეატენეს ჰაერ საწინააღმდეგო ძალებს. მაგათ კიდე მანამდე ისე ჯერ მიქსამები და ცოტა მოგვიანებით ლენდლიზით მიღებული მაღლივი სპიტფაერები წავდათ. ხოდა ყველა ეს მაღლივი მანქანა ომის ბოლომდე პრაქტიკულად უსარგებლოდ იდგა. თუმცა აეროკობრასავით დიდი ხანი არ დგარა საბჭოეთის შეერაღებაში ეს მანქანა. ომის დასრულების შემდეგ ლენდლიზის შეთანხმების მიხედვით უნდა დაებრუნებინათ ამერიკელებისათვის მოწოდებული სამხედრო ქონება, რომელიც არ განადგურდა ბრძოლებში. ხოდა ყველა მანქანა სადღაც ლვოვთან გადმორეკეს და დაელოდნენ ამერიკელ წარმომადგენლებს მიღება ჩაბარებისთვის. იმათ კიდე ჯერ რო დაეზარათ, მერე კიდე ეკონომიურად არარენტაბელურად ჩათვალეს მათი ამერიკაში წაღება. ხოდა ბევრი არ უფიქრიათ არცაციეს, არცაცხელას და T-34-ს დაასრესინეს მანქანები ვითომ ომში დაიუბნენო. საბოლოოდ ამ პარტიამ დაასრულა სიცოცხლე საბჭოთა ალუმინის მრეწველობაში. გადასაბჭოეთის ეს მანქანები კიდე უამრავ ქვეყანას მიაწოდეს. შეერაღებაში ჰქონდათ ბრაზილიელებსაც, ბრიტანელებსაც, ფრანგებსაც, ჩინელებსაც. ომი რო დასრულდა 1957 წელს, ამერიკელებმაც მოხსნა შეერაღებიდან. ტყუილად გადამუშავებას ვადნენ და დაურიგეს იაფად სამეზობლოს. ანუ მექსიკას და დანარჩენი ბოლივარის ქვეყნებსაც. ზოგ ქვეყანაში 60-იან წლების დასასრულამდე ყავდა შეერაღებაში ეს მანქანა. დასვნად რა შემიძლია თქვა? თავიდანვე მართალი იყო ალექსანდრე. სუბუქი და მანევრული გამანადგურებლის გაკეთება ჯობდა რომელსაც რამენაირად მაღლივობაც ექნებოდა და შორსფრენის საშუალებაც, თუნდაც დამატებითი ავზის მეშვეობით. კი გარკვეულწილად ამ მანქანამ სერიოზული როლი შეასრულა გინდა წყნარ ოკეანეში ან ევროპის თავზე როგორც მოიერიშე. მაგრამ ფაქტია, ფრინავებს ძალიან არ მოსწონდათ ეს მანქანა. მიუხედავად იმისა, რომ დაცულები იყვნენ მის კაბინაში. პლუს შეიარაღება. აი, მაინც ვერ ხვდები რატომ ტყვიამ ქვევები. ამ თუ მაინც ტყვიამ ქვევი უნდა დააყენო, რატომ 12 და 7 კალიბრი? აი, თუნდაც რუსებმა ადგნენ და 14-ნახევრიანი კალიბრის ტყვია გააკეთეს ომამდე. რატომ ამერიკელებმა არ გააკეთეს უფრო მსხვილი კალიბრის ტყვიამ ქვევები? ან თავად ქართველმა რატომ არ დადგა თავის მანქანაზე ქვემეხები, როგორც თუნდაც ლავოჩკინმა, ან კურტ ტანკმა ფოკე-ვულფეზე? დამიწერეთ ერთ კომენტარებში, რას ფიქრობთ ამაზე. დღეისაც ვსკისულ ეს იყო. დიდი მადლობა, რომ მომისმენეთ და ვიდეო ნახეთ. თუ მოგეწონათ, ცერით მაღლა მიმიჭირეთ. თუ არა, ცერით დაბლა. თუ არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ. გელოდებით კომენტარებში. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ ფილმამდე.